ძალიან სასიამოვნო სიახლე მაქვს მეგობრებო. პირველ რიგში, მომავალი წლიდან ქართველებისთვის სახელმწიფო უნივერსიტეტებში სწავლა ხდება სრულიად უფასო. მეორე, უფრო მაგარი სიახლე. მომავალი წლიდან სახელმწიფო უნივერსიტეტები აღარ მიიღებენ უცხო ტომელებს უნივერსიტეტებში. ეს იმას ნიშნავს მეგობრებო, რომ აი საბურთალოზე რო ჩაივლით, აღარ დაგხვდებათ ინდოელი მედიკები. და თქვენი ყნოსვის ორგანოების დაისვენებენ და თქვენც დაისვენებთ. ამაზე განათლების მინისტრმა გააკეთა ძალიან საინტერესო კომენტარი, რომლის განხილვასაც დღეს ვაპირებ, ზოგადად უნივერსიტეტებზე უნდა ვისაუბროთ, ხოლო სანამ ხა ჩვენ ამ ვიდეოზე გადავალთ და ამ ყველაფერს ჩვენ დეტალურად გავშლით, მანამდე აი ამ ვისკის ჭიქით მინდა მოგილოცოთ ეს სიახლე, რადგანაც პირველ რიგში მე რაც გამიხარდა, ეს არის ის, რომ ის ადამიანები, რომლებიც სოციალურად არიან დაუცველები, არ აქვს შესაძლებლობა რომ ისწავლონ უნივერსიტეტებში, სწავლობა ოფიციალურად უზრუნველყოფს მათ სწავლა-განათლებას სახელმწიფო უნივერსიტეტებში. ახლა დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გავუზიარეთ მეგობრებს, გამოვყევით Instagram-ზე, ასევე გააკეთეთ დონაციები და გაგიმარჯვოთ თქვენ. შემდეგი სასწავლო წლიდან სახელმწიფო უნივერსიტეტები ვერ მიიღებენ უცხოელ სტუდენტებს. აი მაგალითისთვის მოგიყვანთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სტატისტიკა, სადაც ახლა ზუსტი ციფრები რო არ თქვა, 45% დღეს მოქმედი სტუდენტების არიან უცხო ქვეყნის მოქალაქეები. მაგას სტატისტიკაც არ ჭირდება ჩემი აზრით, იმიტომ რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეები და უცხო ტომელები ხო იმიტომ აბარებენ საქართველოში, რომ აქ სწავლა იაფია. ხო? და როდესაც სახელმწიფო, რომელსაც უშუალო იმუნიტეტი გააჩნია, რომ შენ არ გაქვს ისწავლო, იმის უფლება ისწავლო იმ უნივერსიტეტში, სადაც სტატისტიკურად ყველაზე დიდი ნაწილი სპეციალურად ჩამოდის და იკავებს ქართველის ადგილს, ეს საოცარი რამ არის. და ეს უპირისპირდება იმ ბოლო დროს გამეფებულ იმ აზრებს, რომ დღეს თითქოს ჩვენ გვინდა რომ ქართველები ჩავანაცვლოთ, არაბიზაცია დაიწყოს, რაღაცა დემოგრაფიული პრობლემები უფრო გართულდეს, რაღაც სისულელები. იმიტომ რომ ეხლა მე გამოვიდი ამაზე ბევრმა სულელმა გააკეთა უკვე კომენტარი რა ამ იმაზე, რომ ეხლა კაის გააკეთებ, ან ბოდიში ცუდს გააკეთებ, ყბაში ვარდები ეგრევე ლიბერალების. კაის გააკეთებ, მაინც ყბაში ვარდები. ანუ დაუნახავი ხალხია რეალურად. ანუ გამოვიდა მინისტრი და თქვა ესეთი რამე, რომ ანუ ქართველი სტუდენტები იჩაგრებიან იმის გამო, რომ სტატისტიკურად 40%-ზე მეტი, ნუ შეიძლება უფრო მეტიც, სახელმწიფო უნივერსიტეტებში, რადგან სწავლა იქ იაფია, ჩამოდიან უცხოელები. ამით ქართველების უფლებები იზღუდება, ანუ ქართველი ვერ აბარებს, იძულებულია კერძოში ჩააბაროს, სადაც გაცილებით ზვირია. სხვადასხვა ის ფაქტის გამიხარდა, რომ კერძოებს დაფინანსება უწყდებათ. არც ერთ ევროპულ, არც ერთ ამერიკულ, არც ერთ ქვეყანაში სახელმწიფო კერძო უნივერსიტეტებს არ აფინანსებს. ხო, ეს ნუ ხა ლიბერალებმა და შიგევროპელებმა რაღაც შარი აქეთ მოგდონ, საერთოდ ყველაფერს გამოიგონებენ და ყველანაირ ზღაპარს იტყვიან. ზღაპარს იტყვიან. მოდი გავაგრძელოთ და ძალიან საინტერესო რაღაცებს გეტყვით. 55% არიან საქართველოს მოქალაქე. ეს ფაქტიურად ნიშნავს, რომ თითქმის 1/1, ანუ ხო, თითქმის ნახევარია, ხო? აქედან გამომდინარე, ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს მოქალაქეების განათლებაზე და ხარისხიან განათლებაზე, რაზეც ჩვენ გვაქვს ორიენტირი და ამ უნივერსიტეტს აქვს თავის ტრადიცია და ყველანაირი რესურსი და შესაძლებლობა, მაქსიმალურად ამ უნივერსიტეტის ფარგლებში უნდა ვიყოთ ორიენტირებული. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ ხალხო, ნახეთ როგორი მომენტია, სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც უშუალოდ კონტროლდება სახელმწიფოსგან, უდიდეს კონტროლს ის ახორციელებს, ნუ ესე რომ ვთქვათ, ხო, ბრჭყალებში. ანუ სახელმწიფო მაქსიმალურად უნდა უზრუნველყოფს, რომ ქართველი სტუდენტის უფლებები იყოს უფრო მეტად დაცული. და აქ ყველაზე საინტერესო რა არის, ხა სწავლა ხო ხდება უფასო. ანუ ქართველი როდესაც ჩააბარებს შემდგომი წლიდან, ანუ სახელმწიფო უნივერსიტეტში, ნუ რა თქმა უნდა კონკურენციაც გაიზრდება, იმიტომ რომ ხა ბუნებრივია ხო, ბევრს უნდა ჩაბარება და ბევრი აბარებს. ანუ უფრო ნემეტად ნიჭიერი თაობა, უფრო მეტად ესე ვთქვათ პროდუქტიული თაობა, რომელიც რაღაცა ესე ვთქვათ მარგი ქმედების კოეფიციენტს მაღალ წარმოქმნის ქვეყნისთვის, მეტ კარგ რამეს გააკეთებს საკუთარი სამშობლოსთვის, ხო? და საერთოდ მე წინააღმდეგი ვარ აი უცხოეთში გადინების სტუდენტების. და საერთოდ არ ვიცი ეგ ტრენდი რატო არსებობს, აი მე ამერიკაში მივიღე განათლება, საფრანგეთში, ბრიტანეთში, ანუ შენ თუ განათლებას იქ იღებ, ანუ ტექნიკურად წლობის განმავლობაში იქაურ ქუდს იხურებ. აქ რო ჩამოდიხარ, ქართული არაფერი არ გესმის საერთოდ. საუბრობ იქაური ადამიანის უფლებებით, კონსტიტუციით,
რაღაცა იქ ესე ვთქვათ გეი მილიტარისტული აზროვნებით, მე ამას დამატებული ათეიზმი, ამას დამატებული რაღაც სხვადასხვანაირი სუბკულტურები და საერთოდ სხვა ჰიბრიდები ჩამოდიან. ვერ მომედო იმ გოგოზე ვიდეო რაღაც Netflix-ის თაობას რო ეძახი, ხო იცი? შიგ ევროპელებს. ბიჭო, საქართველოს სახელმწიფო უნივერსიტეტები თავისი აკრედიტაციით, თავისი შინაარსით უნდა იმსახურებოდნენ საქართველოს ინტერესებს. და ეს ძალიან მაგარი ცვლილებაა რეალურად. ანუ მართლა ფანტასტიკური ცვლილებაა. რომ ქართველი სტუდენტი არის უფრო მეტად დაფასებული და სახელმწიფო, მე პირდაპირ ვეუბნები, სახელმწიფო უფრო მეტად უნდა ერეოდეს, აი ხაზგასმით ამას ვამბობ, თვითონ სილაბუსის შედგენაშიც კი. რომ მავნებლური, მოღალატეობრივი, ანტისახელმწიფოებრივი და ანტიქართული პროპაგანდა საერთოდ აღმოიფყროს უნივერსიტეტებიდან. ნუ რისი იურისდიქციას მას გააჩნია საუბარი მაქვს სახელმწიფო უნივერსიტეტებზე და კერძოფე ილიანის ხა შეუწყდაო ისო რა ქვია ილიანის შეუწყდაო იურიდიული ფაკულტეტის წარმოების ისაო ანუ სუცალ ფეხზე მკიდია ილიანის რა შეუწყდება ილიანი არის სოროსის მთავარი კანტორა საქართველოში და ზრდის ნანოჰიბრიდებს საქართველოში მომავალ შიგ ევროპელებს რომლებიც არიან ტოქსიკური ანუ ტოქსიკურები საქართველოს სახელმწიფოებისთვის ზოგადად ქართული ეროვნული ტრადიციული ფასეულობები და ღირებულებებისთვის ანუ მე სუცალ ფეხზე მკიდია ეგენი რას ფიქრობენ ძალიანაც კაი საერთოდ მოხარულის ვიქნები თუ დაიხურება ბევრი ჭ კატეგორიის კერძო უნივერსიტეტები რომლებიც რავი მათი ალასანია ვიღოთ იქ ილიანი დაამატე ზემოდან იქ აღარ მინდა აგრალურებს და იმებს გავყვე აი ხა მათი პოლიტიკა და შიგა განაწესი რაც არის ეგ იცით ხო ანუ მეინსტრიმი რა არის მაგას როვნების ის რომ ძირი გამოუთხარონ ჩვენ ქვეყანას და თავს დაისხან რაც შეიძლება მეტ სახელმწიფოებრივ საქმიანობას ამიტომ ძალიანაც კაი მშვენიერია მივესალმები კიდევ მეტი უნდა დაიხუროს კერძო უნივერსიტეტებში ამიტომ ჩვენ ვამბობთ რომ ამიერიდან აღარ მივიღებთ აქ უცხოელებს რომლებიც სხვათა შორის რამდენჯერმე მეტ გადასახადს იხდიან ვიდრე საქართველოს მოქალაქეებისთვის არის დაწესებული და ვეუბნებით კერძო სექტორის წარმომადგენლებს რომ აგერ არიან უცხოელი სტუდენტები კი ბატონო აგერ თქვენ შეგიძლიათ რომ მათზე გააკეთოთ ორიენტირი რა თქმა უნდა მათ არ ეგზალებათ რომ საქართველოს მოქალაქეები წავდეთ მაგრამ ჩვენი სახელმწიფოს დაკვეთა რომ თლიანად ორიენტირებული ვიყოთ რომ სამედიცინო უნივერსიტეტმა აღზარდოს ის კადრები რომლებიც საქართველოს ნებისმიერ სახელმწიფო უნივერსიტეტზე გავრცელდება აი ეს ჩვენი ნანუ ყველა სახელმწიფო უნივერსიტეტი, მათ შორის სამედიცინო უნივერსიტეტი. რომელიც ანუ ჩვენი სახელმწიფოს დაქვემდებარებაშია. ნუ თესეო მათ შორის. ნახეთ როგორი მომენტია. ანუ არსებობს საერთოდ კაპიტალიზმმა წარმოშვა ესეთი უპრეცედენტო რამ. რაც შემთხვევით ზოგადად მიუღებელია. ეგეთი რამ. აი ჩვენ ხა მე რო ვიყო ხა საქართველოს მთავრობაში გაცილებით გაბართულებდი აკრედიტაციის გაცემას კერძო უნივერსიტეტებისგან. და რატომ? ნუ ძირითადად კერძო უნივერსიტეტების სილაბუსი, შიგა განაწესი, განათლების პროგრამები და მრავალი სხვა ბლა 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 არის ავტონომიური. ან თავისუფლად შეუძლია კერძო უნივერსიტეტს მაგალითად რავი ხა ილიანის მაგალითად ხო გეუბნებით სექტა ეგ არის ჩვეულებრივი სექტა ხალხო მან აი ნუ მე არ ჯერა ნორმალური ვინმე არსებობს ან შეიძლება ძალიან კაი იყო იქ მაგრამ იმ გარემოში რომ შენ ხვდები აი იმ ლიბერალურ აყრულებულ ფემინურ ათეისტურ გარემოში შენ რო ხვდები ანუ შენ გინდა არ გინდა დროთა განმავლობაში მათ ემსგავსები ეს დამჭკნარი ყვავილების პრინციპია ანუ აქედან გამომდინარე ნახეთ რა ხდება რაზედაც მთავრობას არ აქვს იმის კანონიერი ესე ვთქვათ შესაძლებლობა რომ ჩაირევს კერძო უნივერსიტეტის საქმიანობაში მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს სახელმწიფო უნივერსიტეტები იმისათვის რომ გაზარდოს ისეთი თაობა რომელიც სახელმწიფო უნივერსიტეტიდან დაუპირისპირდება და ამხელსწორდება იმ კერძო უნივერსიტეტების საქმიანობას თორე ჩემი ნება რო იყოს აი მე კიდევ ერთხელ გეუბნები გაცილებით უნდა გართულდეს აკრედიტაციის გაცემა კერძო უნივერსიტეტებზე უნდა არსებობდეს სპეციალური მონიტორინგი ჯგუფები იქ რომ თავიანთ თაკრულზე რო ცეკვავენ და როგორც თვითონ უხარიათ ეგრე რო აკეთებენ ამდენ ადამიანებს ამდენ ახალგაზრდობას ანუ ბევრ ნიჭიერ თაობას, გონებას ურეცხავენ, ნერდებს ხდიან, სოციალური კომპლექსებით კიდევ უფრო მეტად აკომპლექსებენ, მრავალი სხვა სცენი, რომელიც ახლა არსებობს და რა ადამიანებად აქცევენ, ეს ჩვენ ხედავთ, ხო, ბოლოს 3 წლის განმავლობაში პირდაპირ პალიტრა იყო რუსთაველზე, რასაც ხედავდით, რასაც ერთგვარ ფერად ახალგაზრდობას თქვენ ეძახდით. და ეს ჩვენ წლობის და ადრე რო გვეფიქრა, ნუ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, რა თქმა უნდა. დღეს ეს შედეგი არ გვექნებოდა, მაგრამ კაია რომ ეს დღეს მოხდა. კაია. უდრო სერიოზულად ვამბობ, ანუ ახალგაზრდები არის სამიზნე. სოროსის ახალგაზრდების სამიზნე არის არასამთავრობოების, რომ გამოაშტერონ და გამოათაყვანონ. და ამის უფლება ჩვენ არ უნდა მივცეთ. აგერ მოусმინოთ, ხა?
რაც შეეხება უმაღლეს განათლების რეფორმას და კონკრეტულად დაფინანსების საკითხს, ჩვენ გქონდა მნიშვნელოვანი შეკრება, განვიხილეთ ეს საკითხი მთავრობის ფორმატშიც და პოლიტიკური საბჭოს ფორმატშიც და მივიღეთ გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ შემდეგი მიღებიდან 2026 წლის მიღებიდან უკვე სტუდენტებისთვის სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლა იქნება სრულიად უფასო. ის ხალხი დამენახეთ, მე-12 კლასს რო კობახიძე აუქმებდაო და ერის გამოშტერება და გამოდებილება უნდაო, რა ხდება ეხა? რა ლოგიკა აქვს? არა ვიცი რომ აქაც იპოვიან ეხა ისინი, რა ქვია, მემარცხენეები რაღაცას თავისას ეხა რომ რა სისულელებს წერდნენ. მე TikTok-ზე ხო არ უნდა შეიხედო საერთოდ, აი TikTok-ზე დაბალი დონე, უბრალოდ TikTok-ერი რო ხარ უკვე სერიოზულად ტეხავს, ანუ სერიოზულად ტეხავს უკვე. TikTok-ერი ფილოსოფოსები გამოვიდნენ და ეგ რო დემოკრატიულ ქვეყანაში რო ეკრა კობახიძეო ეხა ავტორიტარული ქვეყნის წარმომადგენელიაო რა ეგ რო დემოკრატიულ ქვეყანას ეკნაო მაშინო პოზიტიური ცვლილებები ექნებოდაო რა და ეხა ავტორიტარული ქვეყანა იმიტომ ხდის სწავლას უფასოსო რომ საკუთარ პროპაგანდას დაუქვემდებაროს თელი ახალგაზრდობაო აი რა თონის დებილი უნდა იყო ადამიანი ხვდები აი რა თონის ნახეთ ეხა უყურეთ ბიუჯეტი რა ძვირი უჯდება მთავრობას დაფიქრდით რომ სტუდენტების სწავლა უზრუნველყოს ყოველწლიურად. რა ძვირი დაჭდება. ისევ ჩვენი ფულიდან ხო რა თქმა უნდა, რაც პოზიტიურია და უნდა შევაფასოთ, რომ ეს არის კარგი. რომ ადამიანი, ბავშვი, ძალიან ბევრი ადამიანია საქართველოს, რომელსაც სახსრები არ გააჩნია, რომ ისწავლოს. და იმ ადამიანს წარმოიდგინე იმ ოჯახს, რომელიცაც იქნება უდიდესი საქმე მათთვის, იმიტომ რომ რავი, ზოგს სხვანაირად უჭირს, ზოგს ესე უჭირს, ზოგს სხვა პრობლემები აქვს და სწავლაში ფულს აღარ გადაიხდიან. და იმ დანაზოგს რაც ექნება, რავი, სხვა რაღაცაში მოახმარენ იმ ბავშვს, ხო? თავის ოჯახს. ეს ანუ ხო შეიძლება ვინმე გამოვიდეს და თქვა ასე ხარ, რომ კაი, ხა მე არ მევასება სიტყვაზე, ხო? ის არ მომწონს რაღაც, არ მევასება კოცები. ხო შეიძლება პოზიტიური თქვა რაღაც, რომ აი, რესპექტი მაინც დაიმსახუროთ ჩემგან. რომ თქვა, რომ აი, ნახე ეხა ფორმულა მაგალითად რო გამოსულიყო ეთქვა რომ ეხა კი ცუდია ბევრ რაღაცაში, მაგრამ აი კაი რაღაც გააკეთა. ბოროტია უბრალოდ რა. ანუ ბოროტია ჩვეულებრივი. ანუ ეხა რო გამოვიდეს კობახიძე და ესეთი რამე თქვას რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს ყოველთვიურად დაინიშნება ხელფასი $5,000. აი ესეთი რამე აბსურდული რომ მოვიფიქროთ ეხა რა, რომ აი მართლა რო ვიღადაოთ. მეორე დღეს გამოვლენ ეხა შიგევროპელები და რა სიტყვიან ეხა უყურე. რაღა $5,000-იო კაცო, 10,000 ეთქვაო. 15 ეთქვაო, 20-იო. აი ესეთ უმადურობასთან რო საქმე გვაქვს მეგობრებო და ესეთ აი გამოტვინებულობასთან აი სწორედაც პრობლემა ის არის რომ საკუთარი ტყავის იქით ვერ გადიან საერთოდ. და როდესაც სიმართლე შემხარეს არ არის და როდესაც ხარ აფიორაში თავიდან ბოლომდე გახვეული და დელუზიებში ცხოვრობ, ანუ ძალაც კი არ გაქვს უბრალოდ რომ აი საკუთარი კოალიციაც კი ამხელა კოალიციები ქონათ ამაიც ვერაფერი გააკეთეს. მე ძალიან გამიხარდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მართლა ვიცი ძალიან ბევრი ნიჭიერი ბიჭი, ძალიან ბევრი ნიჭიერი გოგო, რომელსაც საშუალება არ აქვს და სახელმწიფო ამით დაეხმარება მათ, რომ წაახალისონ მათი საქმიანობა და ეხა მე უნივერსიტეტებზე ზოგადად აკადემიურ განათლებაზე ზოგადად სკეპტიკურად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ მე მაინც ეს როგორ ვთქვა, მაქსიმალისტი ვარ ამ ცხოვრებაში. მაქსიმალისტი ვარ და დეტერმინისტი უფრო და მჯერა რომ რაღაცები განსაზღვრულია წინასწარ ბევრი რაღაცა და რა სოციალურ ბაბლში მოხდები, როგორი სოციალური განვითარება გექნება, რა გენეტიკის მატარებელი ხარ, რა სოციალურ წრეში იზრდები, ამაზეა ბევრი რამე დამოკიდებული, ვიდრე ხა წიგნს გადაგიდებენ, ამოდი დაიზეპინე და ისწავლოთ, რომ იაღველი სწავლობს ახლა ბიბლიას, მაგრამ გამოთაყვანებულია თავიდან ბოლომდე. ანუ ნახეთ როგორი თემა არის. მე მიხარია მაინც ეს ყველაფერი რომ მოხდა. იმიტომ რომ დღეს რაღაც სოციალური წინააღმდეგობა მაინც შეიქმნება საქართველოში. ხო გეუბნებით მილიონობით დოლარებს უხდიან კერძო უნივერსიტეტებს რომ გამოაშტერონ თაობა. განაწყონ რელიგიის, საკუთარი ღმერთის, საკუთარი სამშობლოს, საკუთარი ოჯახის წინააღმდეგ. ხა არაერთი მაგალითია მაგის, ხო? რაღაც გენდერული სიგიჟეები, ბიოლოგიური სიგიჟეები, ევოლუციის თეორიის ბოდოები და მრავალი სხვა რასაც ასწავლიან, ხო? მე ძალიან გამიხარდა. ჩააბარებს მომდენო წლიდან და მის შემდეგ წლებში უმაღლეს სასწავლებლებში, სახელმწიფო სასწავლებლებში ყველასთვის სწავლა იქნება უფასო. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება და ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ეს ცვლილება დაინერგება სახელმწიფო საუნივერსიტეტო. რაც შეეხება უმაღლეს განათლების რეფორმას, მიხარია, იმიტომ მიხარია, რომ მეტი დრო ეთმობა ეხა ახალგაზრდების განათლებას. რაც ამუშაოა ზოგადად სერიოზული პრობლემაა. ანუ მე ვთვლი რომ დღეს ახალგაზრდობის სამწუხარო ძალიან დიდი ნაწილი არის ძალიან
ცუდი აკადემიური განათლების მოსწრებისა და ზოგადად სოციალური კომპლექსების რეგრესის ძალიან ცუდი შედეგი, რომელიცაც ჩვენ ყოველდღიურად ხედავთ. თქვენ ხედავთ ქუჩაში, თქვენ ხედავთ კაფეებში, თქვენ ხედავთ სოციალურ ქსელებში, ძალიან ბევრ ადგილას რომ მათი აზროვნება, რაც არის კოლექტიური არაცნობიერი, ხო, რაც ვერ გაექცევი ზოგადად კოლექტიური არაცნობის ნაწილი, ზოგადად ყველა ადამიანი ვართ, მაგრამ განსაკუთრებით მეც ყოფილი ვარ ახლა სტუდენტი და ბაკალავრიატის მერე კი მივხვდი რომ სწავლას მანდ აზრი არ ქონა, იმიტომ რომ მე მაქსიმალისტი ადამიანი ვარ, კიდევ ერთხელ დეტერმინისტი ვარ ბევრ რაღაცაში, ბრუტალური გზებით ვატარებ საკუთარ თავს იმისათვის რომ წარმატებას მივაღწიო, არანორმალურად ბევრს მუშაობ საკუთარ თავზე, არანორმალურად ბევრს შრომობ, ბევრ ტანჯვაშიც გამყავს საკუთარი თავი. თუნდაც ახლა ის წარმატება, ხო, რასაც მივაღწიე, რასაც თქვენ ხედავთ, ხო, ეს ხო არის დაკავშირებული ძალიან დიდ ადამიანურ ტკივილთან და პრობლემებთან, რომ ეს ყველაფერი შენ გადაალახო, ხო, არანორმალურ გამძლეობასთან, არანორმალურ მენტალურ მდგომარეობასთან, რომელსაც მე გაუძელი ამდენი ხნის განმავლობაში და პირიქით, ძალიან ძლიერი გავხდი ამის ფონზე. მაინტერესებდა თეოლოგია, შევისწავლე თეოლოგია, მაინტერესებდა პოლიტიკური მეცნიერებები, შევისწავლე პოლიტიკური მეცნიერება, მაინტერესებდა ფილოსოფია, შევისწავლე ფილოსოფია. ნახეთ, ჩემ თავს მე თვითონ გავუკეთე ეს ყველაფერი. მაგრამ ნახეთ, ეს ყველაფერი დამიჯდა ძალიან ძვირი. ამას ახლა ყვები ძალიან ტკბილად ამ ყველაფერს, აი ეს რა, კაია ეს მან არ არის. ეს ხო ძალიან ძვირი, რომ ფასი რომელიც მე გადავუხატე საკუთარ თავს, ხო? ძალიან ბევრი ტკივილის ფასად. ტკივილის აქ რას არავის ტკივილი არ მოუყენებია, მაგრამ აგულისხმობ რომ ყველაფერი იყო ძალიან რთული, რა თქმა უნდა, ხო? თუნდაც ის რომ შენ განსხვავებულად ფიქრობ, განსხვავებულად აზროვნებ და ბუნებრივია საზოგადოებრივი ზეწოლა და ზოგს ვიღაცას დაკომენტარებული გულთან ახლოს მიაგდა. ეხლა წარმოიდგინე ჩემ ვიდეოებზე ყოველ წუთას რამდენი კომენტარი იწერება და მათ შორის რამდენი უარყოფითი, რამდენია დადებითი, ხო? ანუ აქედან გამომდინარე, რის თქმა მინდა მეგობრებო, რომ ყველას ერთნაირი გზა არ გვაქვს ცხოვრებაში. ანუ მე მაგალითად ეხლა რა იდეალისტი ვარ. ანუ მე ჩემი იდეებს შევეწირები, როდის მოვკვდები, ამას ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. თავარი არა შეიძლება მეტი რამე დავტოვებ ქვეყანას. ეს არის ჩემი ამოცანა, ეს არის ჩემი მიზანი, რომ ყველაფერი შევწირო ჩემი იდეებს. ყველა ესე არ ფიქრობს ბუნებრივია, ზოგი ის უნდა აკადემიური ცხოვრება, ზოგს უნდა რა ვიცი, ცოლშვილი ყავდეს, რა ვიცი, ხელფასი ქონდეს, თვიდან თვემდე, რა ვიცი, ღამე ტელევიზორს უყურე, განსხვავებული ცხოვრების სტილისტიკა, ხო, ყველას ერთნაირი ვერ გვექნება. და მე მოხარული ვარ, რომ ეს ნაბიჯი რო გადაიდგა იმით, რომ ის ადამიანები, ვისაც უნდა ნორმალური ცხოვრება და ნორმალურ გარემოში არსებობა და ის ახალგაზრდა ნიჭიერი ბავშვები, რომლებიც ამ ტრენდი ისევ კერძო უნივერსიტეტებმა შექმნეს ეს ტრენდი, აი, ჩემმა შვილმა ამერიკაში განათლება მიიღო, ევროპაში, საფრანგეთში, ანუ ფეხებზე მკიდია სად მიიღო განათლება. ჩემით იზომება ადამიანის განათლება, რამდენად სასარგებლო ხარ შენი ქვეყნისთვის და შენი ოჯახისთვის. შენ თუ სასარგებლო შენი ქვეყნისთვის და ოჯახისთვის არ ხარ. აი ეგ დიპლომები აიღონ და რავი გადამახიონ, ხო? და მეგობრებო, ნახეთ, მე ამ ყველაფერს რატო უყურებ ესე მკაცრად? ეგ მინდა გითხრათ, რომ ნიჭიერი თაობის გადინება ქვეყნიდან უნდა შეწყდეს. სოროსელები მაგას აკეთებენ, ნიჭიერი თაობა ვინებიც არიან, ყვავებივით აჯდებიან ზემოდან, აი რომ რავი, ჩვეულებრივი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ფულები და ფინანსები, გრანტები რაც გაიცემა, რომ ქვეყნიდან გაიყვანონ, მიაღებინონ ევროპულ სხვადასხვა უნივერსიტეტებში სწავლა, გონება გამოათაყვანონ ჩვეულებრივად ადამიანი, მათი გონების გამორიცხვის შედეგად მიიღონ საერთოდ ახალი ადამიანი, რომელსაც ახალი ღირებულებები გააჩნია, ახალი ფასეულობები გააჩნია და ნუ ამის მე-20 საუკუნის დასაწყისი და ბოდიშეთ 21 საუკუნის დასაწყისიდან ესე მუშაობს რუსეთიდან, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან ამ იმას რა ქვია, სოროსებს და მაგათ გაყავთ ნიჭიერი თაობა პროფესორები და ეგენი და აწლებენ ფულებსა და დაფინანსებს იქ. და ჩვენ თუ ამას ყურადღებას მივიქცევთ და ეგეთი ნიჭიერ ადამიანებს ჩვენ აქ დავიტოვებთ, მეგობრებო, ხო? საქართველოს გაცილებით უფრო ძლიერი. საქართველოს უფრო გაცილებით მე და ჭკვიანი თაობა ეყოლება. და უმრავლესობას ქვეყნის, ბოდიშით ახლა უმრავლესობა ის შიგევროპელები არ არიან. უბრალოდ შიგევროპელები ჩანან ქვეყანაში. რატო? იმიტომ რომ ნორმალური როდესაც ხარ, ყურადღებას ნაკლებად იქცევ. იმიტომ რომ ნორმალური ხარ, მაგრამ სირი როდესაც ხარ ადამიანი, ყურადღებას უფრო მეტად მიიქცევ. რატო? იმიტომ რომ ქართველები ვართ ბრძენიერი, ჭკვიანიერი, სტუმარმასპინძელიერი, რომელსაც ფასეულობები გაგვაჩნია. და ვაპროტესტებთ ამ უმსგავსო ქმედებებს იმის გამო, რომ არ გვინდა დავემსგავსოთ ეგეთ ვიგინდარებს, როგორებიც არიან შიგევროპელები, როგორებიც არიან მემარცხენეები, როგორებიც არიან გენდერული სიგიჟების მატარებლები, ხო? ანუ ნახეთ, მე მესმის მე მართლა მე ადამიანს არ მივსდევ იმის გამო ხა შენ ბიძინა უფრო გევასება ის გევასება მე გეუბნები ერთ რამის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ხაზი მინდა გავუსვა მემარჯვენეებს ეს საქართველოში რომელი მემარჯვენეებიც არიან ხო შეიძლება რაღაც პოზიტივი რო კეთდება რა თქვა რომ ეს პოზიტივია და მადლობა ამის გამო რომ ეს გაკეთდა მაგრამ არა ამას არ აკეთებენ და ეს დადის მე მეგობრებო ადამიანური თვისებების აი როგორ ეგზისტენციამდე რომ ეს ყველაფერი კეთდება ანუ ამ ყველაფრის ეს ვთქვათ ემანაცია არის უბრალოდ ჩური და ბოროტება
საქართველოში ბევრი მემარჯვენეა. რატო არავინ არ გამოვიდა აქამდე და არ თქვა მადლობა? რავი, მადლობა ბიძინა რომ LGBT აკრძალე. მადლობა, უბრალოდ მადლობა, ხო, რამო, ერთ სიტყვაა, ხო? რომ კაი, მე კი არ მევასები სიტყვაზე, მაგრამ მადლობას გიხდი ამაზე. რატო არავინ არ გამოვიდა, რატო? იმიტომ შური აქვს, რომ რატო მე არ გავაკეთე? მე უნდა გამეკეთებინა ეგ. ბევრი პარტიები ხო არიან მემარჯვენეები ხარ მინდა დავასახელო, მაგრამ ხო ხვდებით ვიზე მაგ საუბარო, რომ ეგ მე უნდა გამეკეთებინა. მაშინ უფრო მაგარი ვიქნებოდი. ეს არის ბოროტება და შური უბრალოდ. და შურიანი და ბოროტი ადამიანის ბოლო არის ისეთივე როგორც შიგევროპელებმა დაასრულეს რუსთაველზე. ანუ შენ თუ უნდა იყო სიძულვილის მატარებელი ადამიანი, რომელიც შენ პოლიტიკას სიძულვილზე ატარებს, შენ ისევე ხარ განწირული, როგორი განწირულის არის ალეკო ლისაშვილი. სულ რომ საქართველოს დროშას იყო ამოფარებული და ბევრ ურაპატრიოტულ ნარატივს. რადგანაც პოლიტიკა ეს მხოლოდ შენი ემოციები არ არის. პოლიტიკა არის პრაგმატიზმი, პოლიტიკა არის მანევრები, პოლიტიკა არის სხვადასხვა ერთვისებების გამოვლენა. მართვა და მართვის ხელოვნება. შენ თუ ეს პოლიტექნოლოგიები არ გაგაჩნია, ხო? შენ გინდა საქართველოს დროშა დაიყენე პროფილზე და გინდა ჩოხა ხალხი ჩაიცვი. თუ შენი ქმედებები შენს სიტყვებს არ ემთხვევა, ბუტაფორიები, რომლებიც წინ გაგაჩნია ერთგვარი wallpaper-ის სახით, საკუთარ ხელში გამოგეცლება და როგორც ყალბი ადამიანი ისე დაასრულებ ყველაფერს. და აქედან გამომდინარე, ცოტა თემას გადაუხია, ბოდიშ ხდი. აქედან გამომდინარე, პოზიტიურად უყურებ ამ ყველაფერს. და საკუთარ თავთან ეხა მაგალითად რო შევეხა, ჩემთვის კი არაფერს არ ნიშნავს ეხა უნივერსიტეტი რამე მკიდი არ მანდარდენ პირადად ჩემი აზრით, მართლა მკიდია უნივერსიტეტი. მე ბაკალავრიატი რო დავამთავრე, მაგისტრატურა აღარ გავაქცევი და მაგისტრატურა წინასწარ ვიცოდი უკვე რა იყო. წინასწარ მქონდა გავლილი. მაგრამ არიან ადამიანები, ვისაც უნდათ და ვისაც უნდათ იმ ქართველებს არ მინდა რომ ხელი ვინმე შეუშალოს. და მე მოხარული ვარ უცხოელ ინდოელებს აღარ დავინახავ მაგალითად. ეს ნამდვილად სასიხარულო ამბავია. რავი, ალბათ ვისაც საკუთარ თავ და გულწრფელობა გააჩნია, უნდა მიხვდეს რა არის პოზიტიური და რა არ არის პოზიტიური. ერის გამოთაყვანება მეგობრებო, ვინმეს რომ უნდოდეს. აი მე გეტყვით ძალიან კარგ და ნათელ, ესე ვთქვათ, მაგალითს და მსჯელობას. ერის გამოთაყვანება საჭირო რო იყოს. არც არავინ არ შეგეცვლდათ უნივერსიტეტში იმას რა ქვია, უფასო სწავლას არ გაგიხდიდათ. არც მაგალითად იმას რა ქვია, ინდოელებს ამ ქვეყნიდან არ გარეკავდა, მით უმეტეს იმას, ვისაც აბრალებენ არაბიზაცია გინდაო და ქართველების შესახლება გინდაო და რაღაც ხაპრებს. და ამ ყველაფერს დამატებული ზემოდან იმას. ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელშიც 1 მილიარდი ევროა გადახდილი, ჩადებული ინვესტიცია, რომელიც არის პირდაპირ ივანიშვილის ჯიბიდან გაკეთებული. დღემდე მე არ მახსენდება საერთოდ ქართველი მეინსტრიმში, რომელიც გამოსულიყოს და ეთქოს, რომ ეს რა კაი საქმე გაკეთდა. და რატო გაკეთდა კაი საქმე, ხო? ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ერთ-ერთი წამყვანი ტექნოლოგიური უნივერსიტეტია ზოგადად ევროპაში. ძალიან საინტერესო არქიტექტურა, ძალიან საინტერესო ლექტორები ყავს. განსაკუთრებული ხაზგასმით, ანუ ხაზგასაზმელი რაც აქ არის, რასაც მე მომეწონა, რომ უნივერსიტეტი თბილისში არ არის. და მოხმარდა იმას, რომ მოხდა თბილისის, ანუ მთელი უნივერსიტეტების 95% რო თბილისში მდებარეობს, მოხდა დეცენტრალიზაცია, რომ წახალის და ქუთაისი მაგალითად. ხვალზე იგივე თუ გაიხსნა მაგალითად ბათუმში, თელავში, ზუგდიდში, ონში, თუ სხვადასხვა ქალაქებში, ხო ძალიან საინტერესო იქნება, რატო? რომ რაც უფრო მეტად მოხდება ჩვენი დედაქალაქის დეცენტრალიზირება, როგორც ლოჯისტიკური, სატრანსპორტო თუ სხვადასხვანაირი მიმართულებებით, ჩვენი ქვეყნისთვის იქნება კარგი. რაც მეტი კინოთეატრი გაიხსნება მაგალითად რეგიონებში, რაც მეტი კაფე გაიხსნება, რაც მეტი ბარი იქნება, ბევრი რამე რომ ახალგაზრდობა გაერთოს და თბილისში აღარ ჩამოვიდეს. ერთ კაც მადლობა არ გადაუხდია ბიჭო, ერთ კაც. თუ ივანიშვილს უნდა ამ ქვეყნის გამოშტერება, რატო გადაიხდიდა 1 მილიარდ ევროს 1 მილიარდ ევროს იმაში, რომ ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი გახსნილიყო, რომელიც არის საკუთარი ჯიბიდან გადახდილი. აი ამ კითხვაზე პასუხი არ არსებობს. რატო არ არსებობს, იცით? იმიტომ რომ ის ადამიანები, რომლებიც გამოდიან და თავს ესხმიან, არიან რეალურად არარაობები, რომელსაც არაფერი არ გაუკეთებიათ არასდროს არავისთვის. ნიტოშტო სახში პური არ შეუტანიათ ცხოვრებაში. და შენ ესე გამოხვიდე და ადამიანს ამაგი დაუვიწყო, რაც არ მაგალითად რაც გააკეთა და შენ რა უბრალოდ ტეხავს საკუთარ თავთან. უბრალოდ ტეხავს. მე აი ეს ამაზე კომენტარი უნდა გამეკეთებინა. იმიტომ რომ მართლა ძალიან ახლოვანებული ვარ ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტით და რაც მეტი ეგეთი გაიხსნება. სხვა მილიონერები ხო არიან, ფულიანები ხო არიან ჩვენ ქვეყანაში. რავი, დადიან ზოგი გელენდვაგენებით, ზოგი კანვოებით დადიან თბილისში, რა ვიცი, ხა არაერთი აი ალასეის რა ქვია
ისა რა ქვია Coca-Cola-ს დირექტორი რო არის, ვასაძეები, ხო ყავთ ფული ხო აქვს სერიოზული ძმაო. სერიოზული მაყუთები ხო აქვს? მოდი აი შინაურულად ვილაპარაკოთ. რამე აი რა გახსენდება საერთოდ, რა გააკეთეს ქვეყნისთვის? რა კოლეჯი გახსნეს? აკადემია გახსნეს? რამე დანაზოგი ხალხს გაუკეთეს რამე? და ცხოვრებაში რო არაფერი გაგიკეთებია და გამოდიხარ და ვიღას აკრიტიკებ, უბრალოდ საკუთარ თავთან უნდა იყო გულწრფელი და მაგრად ტეხავს ადამიანი, როდესაც ადამიანს სიკეთეს უკარგა უბრალოდ და ტყუილებს ასწავლი. გამოშტერება სიდებილე უნდათ. აი შიგ ევროპელებს ბიჭო, აი შიგ ევროპელებს და მემარცხ ქართულ ლიბერალებს, აი მეტი რა გამოშტერება უნდათ მითხარი. აი მეტი რა ეგენი ხო გეუბნები შემოღობო რუსთაველი, დააწერო ზოოპარკი საღამოს. და 9 და 12 საათამდე არის უფასოდ მანდადგომა. ან ფულსაც გადავიხდი, რომ ვისიამოვნო, აი ვისიამოვნო რითი. ეს ძალიან საინტერესო. მე ვაფშე მიმართავ ამ მთავრობას, ამე ზოოპარკი გააკეთოს და დაადო 9 და 12-მდე ფასი 10 ლარი იყოს, 20 ლარი, 30, 40, 100 ლარსაც გადავიხდი. და რა იყოს ახლა შინაარსი რო. ეს უნდა იყოს ცოცხალი ესე მანიფესტაცია ადამიანების, ლიბერალებზე მაქვს საუბარი. როგორი არ უნდა იყოს შენ? აი ხო არის ბევრი მუზეუმია, ხო? საქართველოში, სოფლიოში რომ რაღაც ექსპონატები არსებობს, რაღაც მიღწევები არსებობს, რომ აი გინდა იამაყო, რომ მაგალითად აი გრანტი ვიყო, მინდა რა ვიცი, ჩერჩილი ვიყო, მინდა რა ვიცი, ჯორჯ ვაშინგტონი ვიყო, აღმაშენებელი, ბრწყინვალე, ხო? აი ეგეთი მუზეუმი უნდა შეიქმნას, ცოცხალი ზოოპარკი გეუბნებით, რომ შეგაგ მტკიცებულება, პირდაპირ 4K-ში უყურებ ამ ყველაფერს, როგორი ადამიანი შენ არ უნდა იყო. ეს არის მოტივი. ხო, ცოტა გაგვიგზელდა საუბარი, მაგრამ გული მინდა დამეცალა და ყველაფერი გულწრფელად ვისაუბრა, იმიტომ რომ ზოგადად რა არის იცით? არ ეხება ამ საკითხს, ზოგადად უმადურობას ვერ ვიტან ადამიანში. აი რაღაც სიკეთეს რო გაუკეთებ და დანახვა არ იციან, ვერ ვიტან ეგეთ რამეებს. მოკლე მეხსიერების ადამიანებს ვერ ვიტან. რაღაცაში დაეხმარები, რა მე ვალდებულად რო გთვლიან, კიდე ვერ ხედავენ მაგ სიკეთეს. ანუ ტეხავს უბრალოდ რა, შური აბრმავებს ადამიანს, შური კლავს ყველაფერს. ბოროტება სისუსტეა ხალხო. სიბოროტე და ბოროტი ადამიანი ძალიან ცუდად ამთავრებს ცხოვრებას. ავი ამაზე იწერებოდა ეპოსები, ლეგენდები, მითები. არაერთი, რავი შეგიძლიათ ზღაპრების ბიბლიაში შეხვიდე წიგნები იყიდოთ ამაზე. რატო? იმიტომ რომ ბოროტი ადამიანი დაბრმავებულია ზოგადად. ვერაფერს ვერ ხედავს. და საკუთარი ეგო და ეს ემოციური სიმწარე ალაპარაკებს. ესეთი ადამიანის ბოლო არის ფატალური. ხო, ცოტა ეს თემას გადავხვიეთ, მაგრამ რა უშავს, ხანდახან ესეთი ჩართულობებიც საინტერესოა, იმიტომ რომ ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ადამიანებს არ აწყენთ შეხსენება რა არის ჭეშმარიტი ადამიანური ღირებულებები და ფასებულობები. სიკეთე, პატივისცემა, მეგობრობა, დაფასება, კრიტიკას მეც უნდა გამაკრიტიკოთ. მეც არ ვარ იდეალური. მე შეგიძლიათ როგორც გინდათ ისე გამაკრიტიკეთ. არანაირი პრობლემა არ მაქვს, არც კრიტიკის რომ მეშინოდეს, სახეს ხო არ გამოვაჩენა რა. რამის სიტყვის რომ მეთქმის მეშინოდეს, აი ესე ხო არ გამოვჩდები. და ხო არ მექნება 500-ზე მეტი ვიდეო არხზე. არაფრის ეგეთი შიში არ გამაჩნია, იმიტომ რომ ვიცი რომ მართალი ვარ. და მართალი თქვენთან კი არ ვარ მე. მთავარი ჩემი სიმართლე იზომება ღმერთით. მე ღვთის წინაშე ვარ პირველ რიგში მართალი. რომ მე რასაც ვლაპარაკობ, მე რასაც მოუწოდებ ხალხს და მე რასაც ხანახო ღადაობ და ხუმრობ ეხა ბევრ რაღაცას და ჩემი გამოწერები ხვდებიან რომ რაღაცა სარკასტულად ვამბობ ამ იმას რა ქვია რაღაცებს და რაღაცებს მართლა ჩარჩოები აქვს ეხა. ხო, მაგრამ იმ ჩარჩოებს არ ვცდები ეხა არასდროს. მათ შორის, ოდესაც შიგ ევროპელებს ვაჯობ და ვაფურთხებ, ხო, არასდროს ვეხები მის ოჯახის წევრებს, არასდროს ვეხები საყვარელ ადამიანებს, ხო, კონკრეტული ტარგეტები მაქვს და იმას ძალიან მწარეთ ვურტყავ. მაგრამ მე მაქვს მტრის პატივისცემაც. რომ ყველაფერს აქვს საკუთარი რასკლადი, ყველაფერს აქვს საკუთარი საზღვარი, ყველაფერ რაღაცებს არ უნდა აღემატებოდეს ეს ყველაფერი. და საჭიროა ესეთი დიალოგი ადამიანებთან, რომ ჩვენ დავამუღამოთ ზოგადად რა არის ადამიანის ჭეშმარიტი ღირებულებები და ფასეულობები და როგორები უნდა ვიყოთ. გადავუხვია კიდევ ერთხელ ვიმეორებ თემას, მაგრამ აუცილებელია ხანდახან და კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი, რომ განათლების სფერო არის მისახედე, კიდევ ბევრი რამე არის დასახვეწი. ბევრი რამეა გამოსასწორებელი, მაგრამ ძალიან სასიამოვნოა რომ ამ სიახლეებით იწყება და განსაკუთრებით ყველა სასიხარულო არის ის რომ უფასო იქნება ქართველებისთვის სწავლა და ამ ყველაფერს დამატებული ის რომ ინდოელების სუნს ვეღარ დავინახავ საფურთალოზე. ხო, განსაკუთრებით დანკი დონასთან, რომელიც აი ატანა აღარ მქონდა უბრალოდ. ხო. რავი, რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? დაწერეთ დაბლა კომენტარები. როგორც გინდათ და ისე გამოთქვით აზრი, უბრალოდ რაც უფრო ადეკვატურები იქნებით, მეტი რესპექტი გექნებათ ჩემგან, მეტი პატივისცემა გექნებათ საზოგადოებიდან და დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. დროებით მეგობრებო.